Ya me hice tapir también. Pues. Okay, calm down, calm down, venga, a gastar los ajes. Ja. Камчу бачам ламаз и пота сапарле потрес, когда утрите, эс видео там этмо, цота позитивы ствис, телим соплю карантин шиварт, да, цот позитивы да, шевитану цот ховре баши. Когда утрите, раму дениме азришем о металазе пинят кен твис, рогорна шевинашнут позитивы, им даром залиян мовицринят. Соплю мисе мовицрина, инстаграм зеро шехуида чейхедот халхи репшеба, сахши ай... Ракна на гарице, да кида, если сатсиду ракаце, би арис холме, маграм, ашкарат сатав гижде би туке. Чао царе рамо дениме, рац ме михария, да ма позити урепс, да имедиат кен таги хмарбат, да могит анебат. Мог ли туна дитхрат, ман сад ме сабскрайб туа царе, олзе пирвел рац аутлеба тунда авгнишна да оломнав кнат, аре исра дава пасот ис, рац соцхле би варт, ჯანმრთელი ვარ, რა დოზის ჯანმრთელობა გვაქვს, იმიტომ რომ აბსოლუტურად ჯანმრთელი არავინ არ არის დარწმუნებული ვარ. შეიძლება იყოს, მაგრამ მე არ ვარ და ბევრი არ არის კიდე. უნდა დავაფასოთ ის, რომ ცოცხლები ვართ, მზე ამოდის ყოველდღე და გვაქვს იმის უნარი და შესაძლებლობები, რომ რა ვიცი, რაღაცა შევცვალოთ, რაღაცა პოზიტიური შემოვეტო ჩვენ ცხოვრებას, გავნათლდეთ, ვისწავლოთ, გავერთოთ, რა ვიცი, რაც შეიძლება რომ გააკეთო, რაც გინდა რომ გააკეთო, იმის საშუალება რომ გვაქვს და მაგისთვის მადლობლები უნდა ვიყოთ ცხოვრების ღმერთის, რისიც გწამთ, რისიც გჯერათ, აბსოლუტურად ყველაფერი უნდა დავაფასოთ, თუნდაც რაღაცა წვრილმან რაღაცები ახლა მithmetas, როცა სახში ჩავჯექით და ბევრი არაფერი არ ხდება, წვრილმან რაღაცები აუცილებლად უნდა გავიხსენოთ და არ დაგოვიწოს. და როცა კარანტინი მოხდება, ისე დაუბრუნდებით ჩვენ ყოფა ცხოვრებას, არსად არ გაგვექცევა, თავი გადავრჩით. მეორე მაგალითად, კონცენტრირება უნდა მოახდინოთ, მეწმეხება. კონცენტრირება უნდა მოახდინოთ სწორ რაღაცებზე. არა ინსტაგრამზე და ფეისბუქზე სკროლვაზე, არამედ რაღაცა ისეთ მნიშვნელოვანზე, მაგალითად, ფილმის ყურებაც არ არის ცუდი. ფილმის ყურება 10000 ჯერია, ვიდრე ინსტაგრამზე და ფეისბუქზე ყოფნას. კონცენტრირება უნდა მოახდინოთ ისეთ საჭირო რაღაცებზე, რაც აკუშეც დაგვეხმარება და მომავალშიც. მაგალითად, რაღაცის სწავლა აუცილებელი არ არის, რომ საშინაო დავალებას აკეთებდეთ ჩემთვის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ძალიან ბევრი ისეთი რაღაცა არის, რაც ყველა ჩვენგანს, აი მილიონი რაღაც მაქსიმუმ ცხოვრებაში სასწავლო და ჯერ აზრზეც არ ვარ, ბევრი რაღაც საიდან უნდა დავიწყო სწავლა. ეხლა მაგალითად, დროის მეტი არაფერი გვაქვს. როცა მუშაობთ, როცა უნივერსიტეტში ვართ, როცა დღიური აქტივობებით ვართ დაკავებული, არ გვაქვს იმის დრო, რომ კონცენტრირება მოახდინოთ ჩვენს ასე თქვა შინაგან აღზრდაზე. იქიდან გამომდინარე, რომ არ გვაქვს დრო. ბევრი რაღაც არსებობს ისეთი, რაც სახლში უნდა აკეთდებოდეს და არა ქუჩაში, ან სადმე გარეთ, ნებისმიერ ადგილას. მაგალითად, კითხვა, სწავლა, ყურება, რა ვისაც რითი გამახსოვდება და ვისაც რა გირჩევნით რომ აკეთოთ, მაგალითად, მე თვითონ უშუალოდ წიგნიდან კითხვისგან უფრო მალე ვიღლები, ვიდრე მოსმენით. მაგალითად, რომ ვუსმენ, უფრო კარგად ვიმახსოვრებ და უფრო კარგად ვიგებ ყველაფერს, ვიდრე რო ვკითხულობ, იმიტომ რომ ხანდახან თვალები კითხულობენ ხოლმე და ტვინი საერთოდ სხვაგან მიდის და რო ვუსმენ, ეგრე არ ხდება. არადაც საერთოდ პირიქით არის ხოლმე. მე პირადად ამ წუთას ვარ დაკავებული ფიზიოლოგიას და რაღაცებს თუ ну кай ек физикури мхаре гавикет а მაგრამ საერთოდ უფრო მაინტერესებს ხოლმე ადამიანის ფსიქოლოგია და ბევრ რაღაცა არტიკლებს კითხულობ ხოლმე ინტერნეტში და ვუყურებ ვიდეოებს ექიმი არის YouTube-ზე ინდოელი დოქტორ რამინი ქვია და ძალიან ბევრ რაღაცას უსმენ და ვუყურებ ეგ არის რა ვიცი ჩემი აღმოჩენა და თუ გაინტერესებს მაგასაც ერთ-ერთ ვიდეოს დავლინკავ და მე შეგიძლიათ გადახვიდოთ მის არხზე და გადახედოთ სხვა ვიდეოებსაც ინგლისურ ენაზეა ყველაფერი. შემდეგი ძალიან გაგიკვირდებათ, ალბათ ასე გაგიგიათ ესეთ აკეთეთ ის რაც გიყვართ. ხო ვიცი რომ ძალიან ლოგიკური რამეა, მაგრამ გიცდიათ ხატვა? ბევრს არ უცდია და ბევრს გამოსდის და როდა ხატავ ხოლმე მე ვა. მე ბავშვობიდან მაყავს ხატვა. ძალიან არ გლიჯავ, მაგრამ ასე ვთქვათ, ჭიას ვახარებ და ძალიან კარგია. ძალიან ბევრ ჩვენთაგანს აქვს კრეატიული მხარე, რომელიც
ბევრს არ აღმოუჩენია ჯერ მარტო ხატვაზე არ მოგხაპარეკე, შეიძლება ვიღაცებს კაბების დიზაინების მოგონება შეგეძლოთ, ზოგს სიმღერა გამოგდეს, მოკლედ რა მნიშვნელობა აქვს. მთავარი კონცენტრება იმაზე არ მოახდინოთ, რომ აუ ქარეთ გასვლამდე და ვერ გავდივარ. ეგ დავივიწყოთ. დაივიწყოთ წუწუნი. დაივიწყეთ ის, რომ ქარეთ ვერ გავდივართ. ერთულია მესმის, მეც ჭკვიდან გადავდივარ უმეტეს შემთხვევაში, მაგრამ ყოველთვის პოულობ რაღაცას, რაზეც გავერთობი. შემშები არ მოწყენარ, მაგრამ ხა მეორეს მხრივ ბავშვებთან ერთად როგორ გამოკეტილი, ეგ კიდე უფრო რთულია დამეჩე. საკმაოდ დიდი შრომა ის, რომ ბავშვიც გაართო და შენც პოზიტივად დარჩე, მაგრამ გამოსავალი ყოველთვის არსებობს. წუწუნთან ერთად უნდა მოვიშოროთ, აუ, კარგი რა, ესე. წუწუნთან ერთად უნდა მოვიშოროთ ნეგატიური ფიქრები. ეს ნეგატიური ფიქრები შეიძლება იყოს ნებისმიერ რამეზე. ის საერთოდ არ გამშლობა რა არის, მაგალითად, ვიღაცა სამსახურში არ მოგწონთ, ვიღაცა ცოტა ისე იქცევა, რომელიც არ შეესაბამება თქვენ სურვილებს. მე პარხა ჩემოჩოულება. გობენი, ოკეი? ოკეი. საერთოდ ფიქრი რომ მოდის ტვინში, ეგ ჩვენზე არ დამოკიდებული რა მოვა და რა დღმოვა, მაგრამ ჩვენზე არ დამოკიდებული ის დავიტოვებ თუ არა მაგ ფიქრს, თუ დავაიგნორებ და გავუშვებ. ყოველთვის ჩაანაცოთ ნეგატიური ფიქრები პოზიტიურით. იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ვიღაცები გვაწუდიან ამ ნეგატივს, სხვები გადმოგვდებენ ხოლმე და იმის შესაძლებლობა ყოველას აბსოლუტურად ყოველას უნდა გქონდეს, რომ პირველში მიხვდეთ იმას, რომ ვიღაცის ნეგატივმა ჩვენ ხასიათზე არ იმოქმედოს და მოახერხოთ ისო პოზიტიურად ჩავანცოთ ყოველთვის. მაგას მოყვება შემდეგი ეტაპი, რომელიც არის ნეგატიური ადამიანების მოშორება ცხოვრებიდან, ან უბრალოდ თავის ცოტა შორს დაჭერა, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ნეგატიური ადამიანები ძალიან ახლობლები არიან, ოჯახის წევრი შეიძლება იყოს და მაგაც საბოლოოდ, ანუ ვერ მოიკვეთავ ახლა ოჯახის წევრს, იმიტომ რომ რა წუწუნებს მაგალითად. მაგრამ ხალხი, რომელიც წუწუნებს და იმას მოსმენა გიწევს, არის საშინელება. ძალიან ძალიან დიდი ფსიქოლოგიური ზეწოლა. ერთია, რომ რა ვიღაცას პრობლემა აქვს და იმას და ეხმარებ, მაგრამ როცა ვიღაცა ყოველთვის წუწუნებს, ეგ არის განა ის, რომ ეხა ცუდი პერიოდი აქვს და უნდა ილაპარაკოს თავის პრობლემაზე და გაუვლის. ხალხი, რომელიც წუწუნებს, ზოგს ხასიათში აქვს ეგ, რომ ყოველთვის უნდა წუწუნებს, კარგი ხდება, ცუდი ხდება, ყოველთვის შეუძლია დაინახოს ნეგატივი და იმ ნეგატივზე ილაპარაკოს მთელი ცხოვრება. და ნუ გახდებით მაგის მსხვერპლი, ან თუნდაც თქვენ კრიტიკაზე თუ ვინმე გადმოვა, უთხარით, რომ ეხა მცალია, სხვა დროს ვილაპარაკოთ სხვა თემაზე. შემოიკრიბეთ პოზიტიური მეგობრები და ახლობლები, ნათესავები. შემდეგი, ჩემი აზრით, არის ძალიან კარგი და მნიშვნელოვანი ანუ საკუთარ თავთან ლაპარაკს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ამ თემაზე ვნახე ძალიან ბევრი ვიდეო უცხოენაზე და ჩემი მილინკავს ხოლმე ქართულ ვიდეოს. ქართულ ფსიქოლოგებს ინტერვიუებით მაქვს მოსმენილი, საკუთარ თავთან ლაპარაკს რამხელა ძალა აქვს. ყველაზე ძლიერი სიტყვები, რაც კი შეგეძლია ოდესმე გაიგო, არის ის სიტყვები, რასაც შენ თავს ეტყვი. ეგ ყოველთვის ეგრე იქნება. და ენდეთ იმ ფაქტს, რომ საკუთარ თავთან ლაპარაკი არის ძალიან ძლიერი. როგორც არ უნდა აგამაღლოთ დაქალმა მეგობარმა, მაგაცმა, დედა, мама, თუ თქვენ არ თვლით, რომ რაღაცა ძალიან მაგარია თქვენ პიროვნებაში, ვერავინ ვერასოდეს ვერ დაგაჯერებს, რომ ძალიან მაგარი ხართ. როცა შენ თვითონ ეუბნები შენ თავს და აფასებ იმას, რაშიც ძლიერი ხარ და მუშაობ იმას, რომ გაძლიერდე, მაგალითად, შეიძლება ვიღაცა ფიქრობს, რომ არ ვარ ძლიერი და როგორ ხარ ჩემთვის ძლიერი. იმუშავე მაგაზე და პატარა განსხვავებას რომ ნახა, პატარა ნაბიჯებით რომ წინ წახვალ, ეგ აუცილებლად დააფასე და შეამჩნი. ისე არ ჩაატარო, ნო, აი რაღაცა გამომივიდოსო. საკუთარ თავის დაფასება არის ძალიან დიდი ნიჭიც, მე მგონი, იმიტომ რომ ძალიან ბევრსაც არ შეუძლია. რა თქმა უნდა, იმისკენ არ მოგიწოდებთ, რომ საკუთარ თავზე გაგიჟდეთ და გადაიდეთ, მაგრამ ჯანსაღი აღქმა საკუთარი თავის და საკუთარი ძალების არის ძალიან დიდი პოზიტივის მომტანი საერთოდ ცხოვრებაში, მარტო каранტინში არა, საერთოდ ზოგადად. დამიჯერეთ, ვიცი, გამოვცან. მე მაგალითად ძალიან მიყვარს ღიურის წერა. არის ჩემი დღიური. უფრო გამურად გამოიყურება ჩემი დღიური, მაგრამ წერა მიყვარს ძალიან. კითხვაზე მე და წერა მიყვარს. მემუარები რომ გამოუშვა შემდეგ წელს რაღაცაა იქნება. დღიური არის ძალიან კარგი და ჩემ ძალ დღიურებს რო ვკითხულობ ხოლმე, ჯერ ხო ის მიხარია, რომ ეს ყოველ დღიურებას ვიხსენებ ხელახლა, იმიტომ რომ მიხსენება მაქვს, ნუ აი არ არის უბრალოდ ჩიპის ჩადება დავიწყო ხცას. ის როცა კითხულობ, ჯერ ხა ის რო გაიხსენებს სიტყვა და სამი წელს ამ დღეს მაგალითად რას ეკეთებდა, სადაც წახვედი, რაღაცა ნახე და ძალიან გახარებულიყავი. ემოციების ასე ვთქვათ განახლება ხდებოდა ძალიან სახალისო.
მეორეს მხრივ ძალიან დიდ განსხვავებას დაინახავთ თქვენ ყოფილ მეს და ახლანდელ მეს შორის და ხედავ განსხვავებას რამდენად გაიზარდე. მაგაზე დიმოტივაცია არ არსებობს, რა ვიცი, ხოლმე მე დიმოტივაცია რაგინა, როცა ხედავ, რომ ერთი წლის წინაც იყავ, ხა ყოველ წელს ვფიქრობ თუ აი გასულ წელს რა შეიძლება ვიყავ მაგალითად, მაგრამ კონკრეტულ შემთხვევებში მითუმეტეს უფრო დიდი მნიშვნელობა აქვს და თავდაჯერებულობასაც აქ იმაღლებთ და როცა თავდაჯერებული ხარ და ყველაფერი ასე ვთქვათ წინ მიდის და მაგას ხედავ, მაგალითად პოზიტივი რავი რა გირჩიოთ. იმის შეხსენება დარწმუნებული ვარ, რომ მკვდება, რომ მეგორო ეს დაურეკეთ Skype, FaceTime და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. მაგრამ პირიქითაც უნდა ვთქვა, პირიქით. ზოგადად სოციალურ ქსელებს ძალიან მიეჩვევით. მე შეამჩნია, რომ 50%-ით უფრო მეტ დროს ხარჯავ სოციალურ ქსელებში каранტინის დროს, ვიდრე მანამდე ვიყავი. Ну, ეგ ხო კაი, ლოგიკურია, სახში ვსივართ, მაგრამ როგორც უკვე თქვენ სახლიდან გაუსროთ, შეიძლება ძალიან ბევრი კარგი რაღაცა შევიძინოთ, ცოდნა ამ შემთხვევაში, რისი ცოდნა არ აქვს მნიშვნელობა, თუ გინდა ხატვრებზე ისწავლე რაღაცა, თუ გაინტერესებს მოდაზე ისწავლე, თუ რამე გაინტერესებს მაკიაჟზე ისწავლე. თავი რაღაცა ისწავლე, არ აქვს მნიშვნელობა, რამდენად მნიშვნელოვანია, თავარია მოგწონდეს და კიყოს. каранტინი რო დამთავრდება, ბევრად უფრო ჯობია, ისე შეგრძნება გქონდეს ყოველს, რა იმ каранტინის დროს მაგალითად მე ჩემთვის შემიძლია ვთქვა, რომ ფსიქოლოგია ვისწავლე და ბევრი რაღაცა გავიგე, რაღაცა ტერმინები არსებობს, რაღაცა პიროვნული disorder რა არის ქართულად. Ну, მოკლედ, ძალიან ბევრი რაღაცა არის ისეთი, რასაც არ ვიცოდი მაგალითად ორი თვის წინ, ეხლა ვიცი და ძალიან კარგია. მე ბევრი სხვადასხვა განხრას ვწავ ადამიანის ფსიქოლოგიაში და ძალიან მომწონს და მიხარია, რომ აი ამას ბევრი დრო უნდა. ამას каранტინის გარეშე ალბათ ვერ მოახერხებდი მთელი წელი. რაც მე ვიკითხე და გულსმინე და ვუყურე. ასე რომ ძალიან კარგი იქნება რაღაცას თუ ისწავლეთ ახალს ამ каранტინის დროს, თუ საშუალება გაქვთ ონლაინ კურსები გაიარეთ რაღაცას. ინსტაგრამზე ძალიან ბევრი გოგოა personal trainer. Personal trainer. პირადი მწვრთნელები, რომელიც ონლაინ ვარჯიშს თავაზობენ და ვარჯიში კიდევ ერთი ძალიან დიდი პოზიტივია, რომელიც საერთოდ აგიმაღლებთ განწყობას, კარგი კვება და ცოტა თავის მოვლაც ძალიან აგიმაღლებთ განწყობას. რთულია, რა თქმა უნდა, каранტინის პერიოდი, მაგრამ ამ დროის გამოყენება შეიძლება პოზიტიურადაც და ნაყოფიერადაც. დღეს ის მეტი იდეა არაფერი არ მომივიდა თავში, რაც მომივიდა ჩამოწერი, იმედია მოგეცნოთ, იმედია გამოიყენებთ რაღაცებს და შეგიძლიათ დამიკომენტაროთ, რას იყენებთ იმისთვის, რომ პოზიტივობა შეინარჩუნოთ და დეპრესიას არ მიეცეთ. როცა სახში ვსივართ, ძალიან ვაფასებ თქვენს ყურადღებას და გამოწერებს. მოიწონეთ ვიდეო თუ მოგეწონათ და არ დაგავიწყოთ ინსტაგრამზე უფრო ბევრად აქტიური ვარ და შემოიხედეთ იქით. აი, იქ იქნება სადმე რაღაც თეთრი და ეწერება ზედა კაროსალკა.